თბილისობისადმი მიძღვნილი ღონისძიებები გრძელდება უკვე მეორე დღეა დედაქალაქში. სხვადასხვა უბანში სპეციალურად მოწყობილი სივრცეებია, მიმდინარეობს კონცერტები, გამოფენები და პერფორმანსები. რიყის პარკიდან ახლა თამუნა, ჯალაღონია, ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. თამუნა, გისმენთ. ლიზა, რიყის პარკიდან მოგესალმებით და როგორც ახლა თქვენ ჩემს ურგს უკან ხედავთ, საკმაოდ საზეიმო განწყობა არის აქ შექმნილი, როგორც მუსიკალური, ასევე საჩვენებელი თვალსაზრისით. აქ განსაკუთრებით ბავშვები არიან ძალიან მრავლად, რადგან სწორედ მათთვის არის ყველაზე მეტი გასართობი ღონისძიებები, მოწყობილი და სივრცეები. აქ მოსულ ადამიანებს შესაძლებლობა აქვთ, რომ სხვადასხვა სპორტულ შეჯიბრებებში მიიღონ მონაწილეობა, ასევე გასტროზონებს ეწვიონ და ქართული კერძები და ამასთანავე ქართული ღვინოც დააგემოვნონ. გარდა ამის, აქ მოწყობილი არის ღია კინოთეატრი, სადაც ძველი ქართული ფილმების ჩვენებები იმართება. ჩვენს უკან კი ახლა საბავშვო მუსიკალური კონცერტი მიმდინარეობს. შესაბამისად, ყველაფერი არის მზად იმისთვის, რომ განწყობა შეიქმნათ და ის, ვინც ახლა სახლში სხედხართ და ყოყმანობთ გარეთ გამოსვლას, გირჩევთ, რომ მოკიდეთ ხელი თქვენს პატარებს, მეგობრებს, ახლობლებს და იმისათვის, რომ მთელი დღის განმავლობაში განწყობა შეიქმნათ, გელოდებით რიყის პარკში და არა მხოლოდ აქ, თითქმის კიდევ სამ ლოკაციაზე. ძალიან კარგი გასართობებია ბავშვებისთვის, მით უმეტეს გამოვედით პირველად ვარ თბილისობაზე და ძალიან სასიამოვნოა ეს ყველაფერი. ძალიან მიყვარს თბილისობა, დიდი ხანი არ ყოფილვარ და აი და მომეწონა, აი ყველაფერი გარემო არის რაღაცა, აი საოცრება. მე ყმა ყოფილი ვარ. თავიდან როგორც კი მოვედი, ჩემი ყურადღება მიიქცია ტირმა, ძალიან სახალისო იყო. აქ არის ზამთრიალურება და მსურს, რომ ყოველი წელი ესეთი იყოს. რიყის პარკის გარდა თბილისობა კიდევ სამ ლოკაციაზე მიმდინარეობს. ეს არის გუდიაშვილის მოედანი, ორბელიანის მოედანი და ლეხუთახევი. გეტყვით, რომ საღამოს 8 საათზე სახელმწიფო ცერემონიების სასახლეში თბილისის საპატიო მოქალაქეების დაჯილდოება გამართება და სწორედ ამით დასრულდება წლევანდელი თბილისობა 2022. მადლობა თამუნა. თამუნა ჯალაღონია იყო პირდაპირ ეთერში. როგორც მოისმინეთ, დღეს თბილისობის დღესასწაული ტრადიციულად საპატიო მოქალაქეების დაჯილდოებით და გალა კონცერტით დასრულდება.